ოზურგეთის სალოდბარო სკოლამ 8 წლიანი მუშაობა შეაჯამა და საზოგადოების წარმომადგენლებს წინას ახალწლად საინტერესო საღამო შესთავაზა. სცენაზე საგალობელი თუ ქართული ხალხური სიმღერა ერთმანეთს ენაცვლებოდა, ისევე როგორც სალოდბარო სკოლაში მყოფი სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის ახალგაზრდები. შემაჯამებელ კონცერტზე იმღერეს სალოდბარო სკოლის ყოფილმა აღზრდილებმა, სხვადასხვა ანსამბლებმა, რომელთა წევრები ხსენებული სკოლის მოსწავლეები უკვე გახდნენ. სალოდბარო სკოლის მოსწავლეების და მასწავლებლების მთელი წლის ნახვაწი კი ფოლკლორის ცენტრმა სიგელებითა და მედლებით შეაფასა, რომელიც თითოეულ აღსაზრდელსა და მათ პედაგოგს გადაეცა. საზეიმო კონცერტი ერთობლივი მრავალჟამიერით დასრულდა. ქვეყანა დალოცვს, დევანდელი დღე დალოცვს, რომ შეკრებილები ვართ ფოლკლორულ ცერჩი, უწვევთ ბავშვების სიმღერას და იმ სულს, რაც ჩვენი წინაპრებიდან მოდის, რაც გადმოცემულია ჩვენ ფოლკლორში, ჩვენ სიმღერაში, ჩვენ ცეკვაში და ამით ვართ ამაყები, ამით ვართ ძლიერები, ამით ვართ რაღაცა ერთად ყოფილები, რომ ჩვენაც ეს შთამომავლის ვაგრძელებთ ამ შთამომავლობას. რომელსაც გამოიხადება ზუსტად ამ ბავშვების დასე თავდადებაში, დასე განწყობაში, რასაც დღემდე სახლებს. მოგილოცავთ ყველას, არა მარტო ოზურგეთლებს, თელს გურიას და გურიიდან თელ საქართველოს დამნექშობა ახალწელს და მე ვისურვებდი, რომ პირველ ადგილზე დაგვეყენებია თავისუფლება და მერე მშვიდობა. ჩვენ ამ მედანი აგვერია ბოლოს, მგონია ხო და განსაკუთრებით აქცენტები უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ მეზობელ მოძმე ზღვისიქითა უკრაინელებზე და რომ მათ აუცილებლად ჭირდებათ უსათუო ჯერ თავისუფლება და მერე მშვიდობა და ჩვენ აი ჩვენი მშვიდობის სურვილი ჯერ წავამძღვაროთ, გავადევნოთ თავისუფლებას. გურიიდან მიულოცავ ყველას. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორს ბატონ გიორგი დონაძეს, ასევე მინდა შეპესე ასკანელი ძმების დამფუძნებელს გოჩა ჩხაიძეს იმისათვის, რომ დღევანდელი ღონისძიება გაულამაზეს ბავშვებს და ბატონმა გოჩა ჩხაიძემ ჩვენი სკოლის მოსწავლეებს საახალწლო საჩუქრები დაურიგა. წიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი შობა კალანდა, მრავალი სითბო სიყვარული ყოფილიყოს და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ აი ამ ბავშვების გულის გახარებისათვის.